გამარჯობათ, მე ვარ Gamers Pro.com-ის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მე თქვენ გასწავლით, თუ როგორ გადმოწეროთ YouTube-დან უპროგრამოდ. პირველ რიგში უნდა შევიდეთ YouTube-ზე. ბარემ აქვე დავსძენ, რომ მე მალე ხვალანზე გდავდებ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ, უნდა უყუროთ ფილმს GoPlayer-ით უპროგრამოდ ჩემი საიტის ლინკებიდან. მე საიტზე, ჩემ საიტზე დავდებ ხოლმე ლინკებს, მივაწერ სახელს და თქვენ შეგიძლია ინტერნეტის საშუალებით უყუროთ GoPlayer-ის დახმარებითაც ფილმებს. თვითონ მულტფილმებს თუ რავი დოკუმენტურ ფილმებს, არ ვიცი, ნებისმიერს რამეს მითხარით. შემიკვეთეთ ფილმი და მე დავდებ აუცილებლად თამაშებთან ერთად. აი ახლა შევედით YouTube-ზე. აი აქ. ეხლა ავიღებ ნებისმიერ, აი ნებისმიერ, რავი. ნებისმიერი. მე მგონი ისეთი რომ მეც გადმოვიწერო. მაგრამ მე ვარ Firefox-ით შემოსული, ეს უნდა გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ მე უნდა ჩავაყვანო AdWords-ი. თუ თქვენ ხართ Google Chrome-ით შემოსული, არ დაგჭირდებათ არავითარი პროგრამის ჩაყენება. მთავარია რომ თქვენ და გადმოიწერეთ პირდაპირ საიტიდან. აი ვისაც Firefox-ი აქვს, აი როგორც მე საჭიროა ჩემთვის Firefox ბევრ საიტზე შევდივარ და მაგიტომ უნდა ჩააყენოს AdWords-ი. და თუ Google Chrome-ით ხართ შემოსული, პირდაპირ ჩამოიწერთ. მე ახლა ვასწავლი იმათ, ვინც Firefox-ითაა შემოსული. მაგალითად, Funny Cats, ჩამოვიწეროთ ვიდეო Funny Cats. წამით. Funny Cats. Funny Cats-ის ვიდეო არის ძალიან სასაცილო და მე ძალიან მიყვარს სიმართლე რომ გითხრათ. აი ეს. როგორც კი გამოჩნდება ლინკი, მაშინვე www-ს წერტილის შემდეგ, ანუ www სამი w შემდეგ წერტილის შემდეგ ვწერთ ორ s-s. ორი s. და გადავდივართ საიტზე. ამას ვაჩუმებთ და ვაპაუზებთ. გადავდივართ. აი აქ დაგეწერება. Free download videos from YouTube, Google, Mindcave. ანუ ქართულად რომ გადავთარგმნოთ არის სრულიად თავისუფალი ჩამოტვირთვა ვიდეოების YouTube-დან, Google-დან და Mindcave-დან. Mindcave ნამდვილად არ ვიცი რომელი საიტია. მაგრამ ერთი კი ვიცი რომ აი ახლა მე აი თუ მაგრამ აი აქ უკვე არის ესეთი რაღაც გაჩნდება. ეხლა არ ვიცოდი ზუსტად თუ მე დავუყენებიათ უკვე Firefox-ზე. აი ამას არ მისცეთ, გაცვდა, აი ამას მისცეთ, შეხედეთ. აქ არის რომელი გრაფიკით გინდათ რომ ჩამოიწეროთ. ანუ მაგალითად, აი მე მინდა რომ ჩამოვიწერო 247. რატომაც არა. ახლა გადმოვა და დაიწყებ ჩამოტვირთვას. GOM Player default-ი, open with GOM Player default. Okay. ჩვენი ვიდეო გაკვეთილი ამით დამთავრებულია. აი დაიწყო ჩამოტვირთვა, სამ წუთში ჩამოიტვირთავს ჩემთან. ჩვენი ვიდეო გაკვეთილი ამით დამთავრებულია. დიდი მადლობა რომ მიყურებდით. შემომბრძანდით ჩვენ საიტზე. მე აი ახლა ამ წამსვე დავდებ ლინკს, რომლითაც შეგიძლიათ უყუროთ ამ გაკვეთილს ან YouTube-დან პირდაპირ ტაგის search-ის, ანუ ტაგის მეშვეობით ჩაწეროთ, გადმოიწეროთ. აქ ახალი თამაშები დავამატე Borderlands-ი, რო იცოდეთ. და Grand Theft Auto Vice City. ახალი ჩვენი საიტის გადაკეთებული. ახალი განახლებული ვერსია, რომელიც თქვენც მოგიწევთ დაბრუნდეთ ქალაქში, სადაც 3 წლის წინ გამოიქეცით და აი აქ მოცემულია აღწერა, ჩემი გაკეთებული აღწერა, აი ამითი მინდოდა გამეკეთებინა ქაუნთერის შექმნის სერვერი, მაგრამ არ მომეწონა, ასე ვთქვათ. რა დროს ქაუნთერია ძმაკაცებმა, ვინც სამს, ძმაკაცია ზოგ კი მომხმარებელი საიტის. მოკლედ დიდი მადლობა, სულ მალე თქვენ გაიგებთ თუ როგორ დადოთ, როგორ უყუროთ ფილმებს გომპლეიერის საშუალებით. დიდი მადლობა.